სულადი ჩაძინება არასოდეს მიჭირს ხოლმე. მაგრამ ხანდახან ხდება, რომ ხამე მეღვიძება და მერე ძალიან რთულია ხოლმე ხელახლა დაძინება. ალბათ ყოველთვის ნაცნობია ნებისმიერი შემთხვევა, როდესაც რთულია ჩაგეძინოს. და ეს უმეტესად ხდება იმის გამო, რომ არაფერზე ფიქრი არის ძალიან რთული. რაღაცა ერთი ფიქრიდან დავიწყებთ, მეორეზე გადავდივართ და ბოლოს შეიძლება ზოგად საკაცობრიო პრობლემას ვჭრიდეთ თავში, ზუსტად იმიტომ, რომ ცოტა უნდა გვეძინოს. Ну, რა თქმა უნდა, ყველა იმ რჩევის გათვალისწინებით, რომ ძილის წინ არ ღირს ისფერ ეკრანზე მიჩიჩინება და ჯობია, რომ რაღაცა რუტინა გქონდეს, ეს ყველაფერი გასაგებია. მაგრამ მინდა გაგიზიაროთ ჩემი რამდენიმე ხერხი არაფერზე ფიქრის, იმისთვის რომ მარტივად ჩამეძინოს ხოლმე. ერთ-ერთი ასეთი ვერსია, რომელსაც ძალიან კომფორტულ პოზაში ვწვევი და წარმოვიდგენ თვალდახუჭული, რომ ესეთი დიდი შავი ნაჭერი მაქვს, რომელიც ესეთ თვალებზე უნდა გადავიფარო და ამ ნაჭრით უნდა მოვახდინო საკუთარი თავის იზოლირება რეალური სამყაროდან, რომ ჩამეძინოს. ერთგვარი სავარჯიშოა კონცენტრაციის და წარმოსახვის, თუმცა ყოველჯერზე, როდესაც აზრი გამექცევა, ხელახლა ვიწყებ ამის წარმოდგენას და რაღაცა მომენტში უბრალოდ ვითიშები. მეორე ვერსია, როდესაც თვალდახუჭული წევარ სიგნალეში და სიგნალის დანახვას ვცდილობ. ალბათ რაღაცნაირი განცდა, რომელიც ყველამ იცის, თვალებსო დახუჭავ და რაღაცა გონია, რომ შიგნიდან სიგნალეს ხედავ. ზუსტად ეს ვერსია. უბრალოდ ამ დროს ვცდილობ, რომ კარგად დავაკვირდე იმ სიგნალეს, რომელსაც თვალდახუჭული ვხედავ, არ ვიცი, ცოტა უცნაურია სახსნელია, მაგრამ გონია, რომ ყველას გამოუცდია ეგ განცდა და ყველასთვის ნაცნობია ეს ხერხი. უბრალოდ ამაზეც რთულია კონცენტრირება და ყოველჯერზე, როცა რაღაცა გონება გამექცევა და რაღაცაზე ფიქს ვიწყებ, ამასაც ხელახლა ვუბრუნდები. კიდევ ერთი ვერსია არის ერთგვარი მედიტაციის ხერხიდან არის გადმოტანილი. ისევ კომფორტულ პოზაში ვწევარ და ვცდილობ, რომ მთელი სხეულით, აი ყველა ნაწილით, რომელთაც საწოლს ვედები, ვიგრძნო გადასაფარებელი, თუ რა ვიცი, საფარი, რომელზეც ვწევარ. თავიდან ძალიან ძნელი იყო, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა მედიტაციური პრაქტიკები ჩემთვის არ არის ძალიან უცნობი და შეგრძნებზე დაკვირვება ვიცი, მაგრამ ის, რომ მთელი სხეულით რაღაცნაირად ერთბაშად იგრძნო ის, თუ რაზე წევხარ, ძალიან გამიჭირდა. ყველაზე ძნელი არის ხოლმე ეს ვერსია, მაგრამ ყველაზე სწრაფად მეძინება ამ პრაქტიკისას. არ ვიცი, რაღაცნაირად ტვინიც აღიქვამს, რომ წევს და უნდა დაიძინოს, თუ მოკლედ როგორ ხდება, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური საშუალებაა. და ბოლო ვერსია, რომელიც ხან მუშაობს, ხან არა ჩემ შემთხვევაში და წინა რამდენიმე მირჩევნია ხოლმე, ისევ კომფორტულ პოზაში, წარმოვიდგენ, რომ ერთი და იგივე ხედს ვუყურებ, ანუ თვალდახუჭული წევარ და ვთქვათ, წარმოვიდგენ რაღაცა ნანახ ან წარმოსახვით ხედს, ვთქვათ მზის ჩასვლის, ანუ რომელიც უცვლელი არის, ანუ ესე მეც გაუმძრევლად ვუყურებ ამ ხედს და ვცდილობ, რომ არაფერზე ვიფიქრო გარდა ამ ხედისა, რომელსაც წარმოვიდგენ. ხშირად არის ხოლმე, რომ მე ამ ხედიდან, რა თქმა უნდა, ისევ გამირბის აზრი და მეპარება კონცენტრაცია. თუმცა არც ისე ცუდი ვერსია, თუ რაღაცა სასიამოვნოზე ფიქრით დაძინება უფრო გიყვართ, იმიტომ რომ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რა ვიცი, საყვარელი ხედი სოფელში, მთაში, ზღვაში, მოკლედ ნებისმიერ ადგილს, სადაც ყოფნა მოგწონთ, გიყვართ ან გენატრებათ. და შეიძლება თქვენთვის ძალიან გამოსადეგი ხერხი აღმოჩნდეს. მოკლედ სულ ეს იყო, რაც მინდოდა გამეზიარებინა ჩაძინების ჩემი ხერხებიდან. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო, ძალიან გასწორებდა და მომავალ შეხვედრამდე.